მოგესალმებით ჩემო ერთგულმა მაყურებლებო, თქვენთან ვარ მე ნიკოლოზი და დღეს მე ამ ვიდეოში გადავიღებ Brawl Stars. მყავს ორი ახალი brawler-ი ჩემს აკაუნტზე. პირველი არის ბაირონი და მეორე ნანი. ნუ ეს brawler იცის რომ მყავს, ესეც, ნუ კარგი brawler-ები მყავს აკაუნტზე, ნელ-ნელა აკაუნტი მეხოდება, ბოდიშით მეგობრებო და შევიდეთ სოლო შოუდაუნზე და ვითამაშოთ. ერთი ხელი. ერთი რა ნუ გადავიღებ კიდევ ვიდეოებს რა. გააჩნია რამდენი ხელის გადაღება გახდება საჭირო. მოკლედ დავიდარდოთ, ვიდეო არ იქნება ცოტა ხნიანი, დამიჯერეთ. მართლაც არ იქნება. ეს ასე ავიღოთ ეს ერთი Power Cube-ი, დავზღვეროთ აქ ვინმე ხომ არ არის? არა, არ არის, რაც ძალიან კარგია. ანუ გამოდის რომ ეს ყუთები ჩვენია. ჩვენია. აქეთკენაც მაინც რა იცი და აქეთ ეს კიდევ ამას ჩვენთან უნდა ბრძოლა და აბა ვნახოთ როგორ შეუძლია გაკეთოს ეს. ესეც ასე, მოდით ეს პენი შევავიწროვოთ, რადგან მე პენი შევიწროება შეგვიძლია. მეგობრებო, ავქაჩე მე-15 რანგზე, მაგრამ აზრი არა აქვს, ნუ ერთწუთიანი ვიდეო არავის არ გამოადგება, ასე რომ კიდევ ერთი ხელი ვითამაშოთ. კიდევ ერთი ხელი. აჰა, წავიდა. ეს ყუთიც გავხსნათ. აი, ნუ ვფიქრობ, თუ მოვინდო მე ამ ბრავლერის მე-20 რანგზე აქაჩვა, ვფიქრობ, რომ არ გამიჭირდება. აუ, ამას ფაითი ახლა ძალიან არ მაწყობდა, ხომ ვთქვი რომ არ მაწყობდა. მე ვიტყვი მოგვიღო ბოლო და ჩამოვიგდეთ ასები. ჩავალ მეჩ და ნუ მართალია, ცოტა დიდი ხანი კი ველოდე, ნუ მე-15 რანგზე მყავს, ცოტა იყოს გამიკვირდა რომ დიდი ხანი ველოდე, მაგრამ მაინც არაფერი უჭირს. ნუ ნულს ბრაულში გაჩვენებთ ჩემს მორტის, ანუ ნულს ბრაული მაქვს და გაჩვენებთ თუ მორტისით იქ როგორ ვთამაშობ. კარგით, აქეთ ედგარია, მოდით აქეთ წამოსვლა არ გვაწყობს ნაღდად, აქეთ ედგარი ცდილობს მგონი ჩვენთან მოპარვას ახლოს და მოდით შევცადოთ რომ არ მოუშვათ, რადგან იცით რომ ეს ჩვენთვის ცუდად დამთავრდება, ჰაკერი 1 2 3 ედგარ. მოდი მოკვდი ედგარ. გადავაგდოთ და მოვკალი, ეს ასე მოვიგერია ეს დაბრკოლება. არ მომეკარო. გაჩერდი დრაკულა. კარგი, წავიდეთ მგონი აქეთ ჯობს. ო, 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 ვინტერნეტ ბაგები. ნუ ბაგავ, ინტერნეტ ჯიგარი ხარ. ეხლა სამწუხაროდ შენი მოკლა მომიწევს. კარგად. ბოდიშით. როგორც მოგახსენეთ, გითხარი ბოდიში. იმისთვის რომ მოკალი. აქეთ დინამაიკთან მოგვიწევს გასვლა. ო, ვა, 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 აღარ მინდა, აღარ მინდა. კარგი, ხო, მივხვდი რომ ცუდი გადაწყვეტილება ყოფილა. რა ერთი მინუტი. ვა, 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 ვა. ვა, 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 ერთ ორი გარტყმა ვარ ახლა მე დაინამაიკის. ახ, აქეთ ეს მავიწროებს, ამას ახლა უცებად უნდა გავათავრახო. დავდე ჰილი. აიმე, მეტი ვეღარ გავძელი. მეორე ადგილი. კარგით, ეხლა კიდევ ავიყვანოთ ნანი მეათე რანგზე. დავეშვით. ნუ ნანით ძნელია თამაში, მოგეხსენებათ ალბათ დაიცით კიდევაც და ბუმ ბუმ ფაუ. კარგით. მეგობრებო, ორი ფორკი მაქვს ახლა და ვცდილობ რომ მან არ შემამჩნიოს. ეს გასკდეს. შევეცდები რომ მივიპორო ახლოს. მაგრამ მგონი ვერ შევძლებ ხო და იმ წამს ვიპოვე. კარგით მეგობრებო. წავედით. ერთი ბრავლერი გამოვთიშეთ ჩვენ, ორი ბრავლერი მე გამოვთიშე მარტო თამაშს და აბა რა. So way. I don't wanna quit this, I don't know why. იოგურტი. I get it true. I get it true. შეიძლება დავუსვათ ეს სროლი. ბუმ ბამ ფაუ. წავედით ახლა ამასთან. რომელიც აქ იყო, როგორც მე მახსოვს. კი. 7 ფარი ქიბი, ჩემს ერთი ფარი ქიბით მეტი. ამოდის რომ ახლა აქ ახსოვს დამიჯერო, მაგის მაკეთებელი არ ვარ. მოვიგეთ. არ ვიცი რამდენი მოგება გვაკლია მე-10 რანკამდე, მაგრამ არ ვიცი. ო, ვოუ, წინ კიდევ ნანი გვყავს. კარგია. პირდაპირ ავიღოთ ორი power cube. კუთებს გაქვს ჯერჯერობით. всё, всё, всё. ვახ, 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 ლუ. ვაიმე! მგონი დიდხანს ვიდეო გამოვა, ასე რომ სჯობს როგორც წავიყვანთ მე-10 რანკამდე ისე ვაპირებდი მე-15-მდე ხო არ გადამეღო თქო, მაგრამ ნუ არ მინდა არ ღირს მართლაც. ხო და კარგით მეგობრებო. მგონი ბევრი ლაპარაკი გამოდის. გავაკეთე უკვე ერთი კილიც, ნუ იქით power cube ვიცი რომ ვიღაცა იქნება, მაგრამ ბუმ! Headshot. აჰა. წავედით აქეთ. Yes! უკან. აუ, ბარი. აუ, ბარი, შენ უნდა იყო გაბრაზებული თუ მე, ა? ჩვენი power cube-თან დაკავშირებით საქმე ძალიან კარგად მიმდინარეობს. იმედი მაქვს სულ ასე გაგრძელდება და ბუმ! მოვკალით და მოვიგერეთ და შოუდაუნი 12 power cube-იანი იმასთან, რა ქვია იმას? ნანისთან. კარგი, всё, ვიყოთ აქ და დაველოდოთ როდის მოვა. მეგობრებო, ყური მოვკარით, მართლა დიდი ხანი ველოდე. ოიმე, ოი, ოი. ფუ. აჰა, მე-10 რანკიც გვაქვს. მადლობა სტარ პოინტებო. და არა მარტო სტარ პოინტებო, მადლობა თქვენც რომ ადევნებდით თვალყურს ჩემს YouTube არხს თუ ადევნებით ალბათ. ხო და დღეს მაქედან დაგემშვიდობებით, თუ მოგონთ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ და კომენტარით და გააზიარეთ. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, მე კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად.